გურჯაანის ცენტრალურ ბიბლიოთეკაში ორგანიზაციებისა და დამოუკიდებელ გუნდებს შორის ინტელექტუალური თამაში, რა, სად, როდის კორპორატიული ლიგა გაიმართა. შეჯიბრში 10-მდე უფროსი ასაკის წარმომადგენლებით დაკომპლექტებული გუნდი მონაწილეობდა. გამარჯვებული ტექნიკის მაღაზიათა ქსელის ნაკრები გახდა. მათ სიგელები და ფასიანი საჩუქრები გადაეცათ. კორპორატიულ ლიგას საფუძველი შარშან ჩაეყარა, წელს უკვე მეორედ გაიმართა და ორგანიზატორთა განცხადებით მსგავსი შეჯიბრები მომავალშიც აქტიურად გაგრძელდება. გაიმართა ინტელექტუალური თამაში, რა, სად, როდის, უფროსი ასაკის მონაწილეებში, რომელსაც აქვს სახელი კორპორატიული ლიგა. ეს გასულ წელს პირველად ჩატარდა ჩვენს კლუბში და ჩვენი გაერთიანების ორგანიზებით და წელს უკვე მეორედ იმართება, ასევე წლის ბოლოს კიდევ ერთი თამაში იქნება ზუსტად იგივე ფორმატით. აღნიშნულ თამაშში მონაწილეობდნენ სხვადასხვა ორგანიზაციებისა და სამსახურების გუნდები, ასევე დამოუკიდებელი გუნდები, რომელიც მთლიანად უფროსი ასაკის მონაწილეებს მოიცავდა და თამაშის არსი მდგომარეობს იმაში, რომ სასკოლო სერიების პარალელურად, რომლებიც მრავალი წელია სტაბილურად და რეგულარულად იმართება, იყოს ასევე ინტელექტუალური კლუბი, რა, სად, როდის უფროსი ასაკის მოთამაშეებშიც ჩვენს მუნიციპალიტეტში და ამ თამაშში მონაწილეობდა 10-მდე სხვადასხვა ორგანიზაციის გუნდი. გაამართლა საბოლოოდ თამაშმა და ამ პროექტმა, რომელსაც როგორც გითხარით საფუძველი გასულ წელს ჩაეყარა და გავაგრძელებთ აღნიშნულ თამაშს, რადგან ინტერესი გამოიწვია ისევე როგორც სასკოლო ასაკის მოთამაშეებში, უფროს ასაკშიც. გამარჯვებული გუნდი გახდა ტექნიკის მაღაზიათა ქსელის გუნდი, ასევე გამოვლინდა მეორე და მესამე ადგილოსანი გუნდები და გამარჯვებულ და პრიზიორ გუნდებს გადაეცათ ჩვენს მიერ დაწესებული სიმბოლური ჯილდოები, წიგნები და სხვადასხვა.